გამარჯობა ჩაყო. სადა ხარ კაცო, სადა იკარგე? და ნათავად არის თეიმურას ხევის თავი ღიმილი და ხელგაშლით გადაეღობა თავის ნახიზნარსა და ნამოურავალს ჯაყო ჯივაშვილს. საოცარია, საკვირველია, როგორ გადიდებულ ხარ, როგორ გასუქებულ ხარ ჯაყო. მაშმაშა, აგრე ვიცის ჯაყომა? საოცარია, საკვირველია, როგორ გამოცვლილ ხარ ჯაყო. მარგო, მარგუში, იცანი ეს კაცი? მაგონდება, ვიცნობ, მაგრამ... ჩვენი ჯაყოა, ჩვენი ნათლი მამა, აღარ გახსოვს? ხარ ჯაყო, რასაკეთებ? სულ დაგვივიწყე აღარ შანხარ. მუშაობ შენი ჭირიმე, მუშაობ მას. ბევრი საქმე გაქვს ჯაყოსა, ძალიან ბევრი. სოფელს პატრონობა გინდა. სამი დღეა ქალაქში დადიხარ, ჯაყო ყველგან იყავი, ვერ მოიცალე შენი ჭირიმე, თქვენთვის ვერ მოიცალე ჯაყო მამას. ახლა სოფლის პოვერენია ხარ ჯაყო. სოფელს სკოლა გინდა, ჩითი, ნავთი და მარილიცა. ღარიბი სოფელი ხარ ნასინდარი. წრეულს ნასინდარ სეტყვა ქონდა. დიდი წვიმა და გოლვაცა, სულ გაგიფიცდა მოწავალი, სულ. მეტის მეტად გამოცვლ ხარ ჯაყო, გასუქებულ ხარ. მაშ-მაშა, ძალიან გაიზარდე ჯაყო ისინი ჭირიმე, ძალიან გაიზარდე. ალბათ კეთილი ცხოვრება გაქვს და იმიტომაც გასუქებულ ხარ. და რატომ არ გექნება ჯაყოს კეთილი ცხოვრება ისინი ჭირიმე? ჯაყო ახლა კარგად ხარ, იმიტომაც გასუქდი ჯაყოე. ჯაყოს ახლა ბევრი გაქვს პური, ხორცი, დუმა, კარაქი, რძე და მაწონიცა. ჯაყო ცულ სწამდა სჭამ, სწამდა სჭამ, სუქდები და სუქდები, ვაშ. შენ ძალიან გაღარიბდი, შენი ჭირიმე. ჰო, გავღარიბდით ჯაყო. ძალიან გავღარიბდით. მირთ ვინებე. მოგეშინია, ვინო კიდევ მაქვს? ისე არ გავკოტრებულა რომ ჩემს ნათლიას ვერ დავალევინო. ახლა დიდი საქმე გაგიკეთე ნაშინდარსა. თავრობა მალე სკოლას გაგიხსენ ისიკა. ციწყინა ნინიკაი ბრაზით გასკდები. მართლა როგორ არის ჩემ ნათლული? ვინა? ნინიკაი? ოჰ, კარგი ნათლულიცა კოლი აღმერთ მანი. აგიკლო ნაშინდარი, სულ აგიკლო. ჯაყოი მოსვენებას აღარ გაძლევს. სული მას ყვირი რომ თეიმურაზის სახლი ჯაყოი უნდა ჩამოგართო და შიგ სკოლა და კაპრატივი გაგიხსრაო.
Ninika? Ninikai, Ninikai. Agar gaxsus, Margo Ninika. Romeli Ninika. Chem natluli, gaxsus gagma skolashi rom zrdidi. Ar mahsus. Chem natluli, Margo, chu rom jvari davitsere do orjer tu samjer amoida chven. Ar mahsus temi. Dardgina gaxsodes magisana abezari vitsi. Yaqoy unda gadagasakhlo da chem dvare chika prativi gaxsna. Kchortu. Kchortu kaprativi arginda jaqots kaprativi mas. Nina Margo. Amoher kalakshi ras agetebde. Modi chemtan zamokhvidode stumrata. Ughmertmani jaqoize moulis natliebse, rogorch ro batkneb samasha. Madlubeli var, jaqo. Moifikrebt, moisazrebt. Raga fikri gindode, mag fikreb ma gagapuce da dagabere. Rasitqi Margo, a? ჩემთვის სულ ერთია. როგორც გერჩიოს, ისე გადაწყვეტ. ისე მელაპარაკები თითქოს უცხონი ვიყოთ. აგები თქვენ ამ გაჭირებას. მეტი რა გინდა? ითვენ, მაგრამ ვაია მოთმენას. ალაქში აღარ გვეცხურება. ყველამდე ვალებში ვარ ჩაფლული. ლუკმაპურსაც ვეღარ შოულობ. მართალია თითქოს სამადლოთ მივდივართ ჩაყოსთან, მაგრამ ეგ არაფერია, მარგო. ბოლოს და ბოლოს ჩაყომ ხო მიითვისა ჩემი ქონება, ზოგი ქურდობით და ზოგი ეშმაკობით. ესეც არ იყოს ჩაყოს ახლა სახლში მუშა სჭირდება. შენ ოჯახში დატრიალდები მეც, მივეხმარებიან და სოფლის კანცელერიაში მოვნახავ რაიმეს. ნუ დამცინი, მარკო. ვინ იცის, როგორ მოეწყოს იმ სოფელში ჩვენი ცხოვრება? იქნებ სწორედ იქ მოხდეს გარდატეხა, იქ გადაიშალოს ჩვენი ცხოვრების ისტორიის ახალი თაბახი. იცი, ადამიანი ზოგჯერ იქ იპოვის ბედ, სადაც ის არ ეძებს. შეიძლება. მაშ თანახმა ხარ, არა? არც თანახმა ვარ და არც უას ვამბობ. შენ მე გადაშერი. მე გემორჩილები. მაგრამ თუ ჩვენი საქმე უარესად წავიდეს, მე ნუ ხარაფერს დამაბრალ. ამაზე უარესი რა გაიქნება? არა. ჩვენ სხვა გამოსავალი არა გვაქვს. უნდა წავიდეთ. ღმერთო დიდები. ჩვენივე ნასახლარში, ჩვენივე ნამოჯამაგირებს უნდა შევეკედლოთ და ჯაყო სამადლოდ გავიხადოთ თავი. ნუ იგესლები მარგო. ამ ქვეყნად ყოველივე წარმავალია, წყალნი წავენ და წამოვლენ, ქვიშანი დარჩებიანო. ჯერჯერობით შენმა გადმოგდებულმა წყალმა ყველანი წაგვიყო. ხოლო რომელი ქვიშანი დარჩებიანი, ამის ნახვას ჩვენ ვერც კი მოვესწრებით. მოესწრებით, მუჩქაროთ. რამდენი წელიწადია სულ ამას გაიძახი. ჯერჯერობით მხოლოდ იმას მოვესწარ, რომ ჯაყო სამადლოდ გაიხადეთა. მე რა ბრალი მდებს ამაში? ათასი სხვა თუ შეგუა ახალ ცხოვრებას, შენ რით ვერ მოიდრიკე გუხეში კისერი? არასოდეს. რასოდეს? მას ჯაყოს ხიზნობა გირჩევნია. მირჩევნია. რაც მოსავალი მოიდეს. მე რას მიბირე? სადაც მე ვიქნები, შენც იქ უნდა იყო. შენ კიდევ შეგრჩა რაღაც რწმენა. მაგრამ მე რომ აღარაფერი მჯერა? მაინც უნდა მომყვე. სამშვიდობოს გაგიყვანე. არამჯერა, თემურ, არამჯერა შენი სამშვიდო. გულიცოც მეუბნებ. ნუ მისდევ ჩაყოს თავი დაანები. თორე მე იქნებ ინან. აქ თუ ვერ მოიკიდე ფეხი, იქ სოფელში ხომ უარესად გაგიძნელდები. ცხოვრება დიდი. გზას გავიკაფავთ. ქალაქში თუ ვერ მოიკიდე ფეხი, სოფელში რა უნდა გააკეთო? თემურ, შენ ბრძოლისათვის და თავისუფალი ცხოვრებისათვის არ ახარ შექმნილი, თემურ. რატომ არა? განაქამდე დამოუკიდებელი არ ვიყავი? დამოუკიდებელი. დამოუკიდებლობა შენ ნაშინდარი გაძლევდა და ისიც ვერ გამოიყენე. მამა პაპეული მამულიც ვერ შეინახე და გაყიდე. მოდება განძღულობა ესე მოკპარა ჯაყომ რომ ყვასაც ვერ მიდო. ჯაყოს ქურდობას მოაბრალ, შენ საბუთი არა გაქვს. საბუთი რომ ცქონოდა ხელიდან გაგიბარდებოდა. მაშ რას მირჩიო?
გამოცხადე ლოიალობა და ერთგულად იმსახური. როგორ მიბედა, მარგო? მიბედა თემ. გიბედა. მუტრომ შენი ერთგული მეუღლე და მეგობარიდან. მას პოლიტიკურად თავინა მოიკლა რა? რა მოგცემ პოლიტიკა, მაი რა? ჯერჯერობით არაფერი, მაგრამ არც მერე მოგცემ. შეიძლება, მაგრამ სახელი, სახელის ან ვისთვის გინდა კერბი კაცი სახელი? ორგულობა და ორპირობა რომ არ შემიძლია, შენ ძალიან კარგად გასულება შეგიძლია. ბევრჯერ ცადე, მაგრამ ვერ შემცელი. თემურ, ყველა მიცის, რომ შენ უნებელი კაცი ხარ, რომ ჩიცაც ვერ დააფრთხო. მაშ რა დაშინიათ ჩემი? შინი არავის ეშინია. მაშ რა დამითხოვე ზადჯერ სამსახურიდან? იმიტომ რომ ყბედი და ენა ჭარტალა ხარ. მე ერთხელ კიდევ გირჩევ. გამოაცხადე ერთგულება, პირზე კლიტე დაიდე და დადუნდი. არ შემიძლია. მე ჩემი თუ. ახლა შენიც. თუ ჩვენი საქმე ცუდად წავიდეს, მე ნუ ღარაფერს დამაფრალებ. შენი მომბრძანება კრიდა მარგო. გამარჯობა შენი. გამარჯობა ჯახო. ჯახო გენაცო. კმინეს ნუ ხარ მეძახი. კმინობა აღარ არის, გადავარდა. არა შენი ძირიბე. სხვა კმინეები და კმინები გადავარდი, თორე ჩემი ნათლია ჯახოსთვის ისევ კრინა ვიქნები მას. თემურაზე სად არის? რა? არ ჩამოვიდა? თემურაზე არ ჩამოხვედი შენი ძირიბე. თემურაზე სახსი დარჩი და შენი თავი ჯაყოი მეანდე. ჯაყო, სადა ვართ? აქეთ აჯობდე შენი ცირიმე. აქეთ უფრო მოკლე გზა ვიქნებოდე. რა ქნა, ჩვენი გზა პირდაპირ უნდა მიდიოდეს და შენ მარცხნივ რატომ უხვი? ნუ გესინოდე შენი ცირიმე. შენ არ ხინათ იქნებოდე? ჯაყომ შენზე უკეთ ვიცი საქაური გზები. ქნინა მარკო. შენ ცოტა ხანს აქ მოიცადებდე, მეც ახლავე მოხვიდოდე. გზაგერეოდე ჯაყოსანათლიაჯან? ეხლა სადა ვართ? ეს მაგმა ნუ ვიცის ხარების თავი. წალაში ხარ. მიახვით ნაპირზე ხარ შენი ცირიმე. რა ქნა, აქ ახარ გაზრდილი, ამინდორში გზა როგორ აგერია? მაშ-მაშა. ახლა რას გააკეთებდე? ბნელა შენი ჭირიმე. არც გზა ვიცის ჯაყომა? მაშ რა უნდა ვქნათ? ნუ გესინოდი შენი ჭირიმე. ჯაყო თოფიცა გაქვს? ფანჯალი და მოუზერიცა. ინდა ბედავს რამესა. ჯაყო აქ არ იქნებოდეს? ოი დედას გიჭირებ ყაჩახსა ჯაყო, ოი დედასა ამას? აბა ვინც ვაშკაცი აქ მოხვიდოდე? აბა მოხვიდოდე? ჯაყოი ვარსკვლავი, კენა ცვალე იმის მადლსა. ვერ დიდგიდე? ნათლია მარგოს ვარსკვლავი მოგდევს? კენა ცვალე იმასაც. ძილინებისა ჯაყო.
ამემშვიდობისად, ნინა ჯან, ამემშვიდობისად. დაიძინე მარგო ჯანგენაც ველოს ჯაყო? არა ჯაყო, არ მეძინება. სერი ტირიმე, სო? ხარ დაიყირებდი? ცოტა იქეთ მიიწევდე მარგოჯა, საწყალ ჯაყო შექცივდა. ცოტა გაათფობდე, ჯაყოსა გინაცვალოს იმის თავს. მე გადავალ ურმიდან, ხელი გამიშვი! სერი ტირიმე, სო არ დაიყირებდი? არ დაიყირებდი? არ დაიყირებდი მარგოჯა? მე მოგაბარად გინდებოდი შხუბი, რა გინდა საქმე ვარ შხუბი? სერი ტირიმე, გაჩუმდე დორემა! მადლობა ღმერთს. სადა ხართ? რა დაგიანეთ აქამდე? ურემი გაგიფუჭდე სენი ჭირიმე, ურემი. გუჩი ვერ ამახვედი? ღამე სად გაათიეთ? ღამე ლევანაშენში გაათენებდე. ჩვენები ანთ თომასთან იქნებოდე სტუმრათა. აბა სად დაიხიე მარგო? მხარზე რაღაც იარა გაქვს. კლავი ხომ არ დაგიშავდა? გინეინა ურმიდან ჩამოხდებოდე შენი ჭირიმე, კაბა წალს მოედებოდე და მკლავიც მე არ ტყავდე. არა გიზავს რა შენი ჭირიმე, მალე მოგირჩებოდი ნათლიასა. აი გასინჯე, ნახე რა დაემართა ჩვენს უპატრონო სახლს. Thank you.
მაშ ისე წაგივიდა საქმე, რომ სასხვისოდ გაგიხთა ეგ თავი. აი დედა სავთან დილხევისთაო, რასი ფიქრებდი, რომ ოჯახი ასე დავენდრეოდა? Ну шешин диване. Цқални цавлен да цамовлен кришани дарчебиан. Ег марталия, маграм им кришазе гагудули тевзиц бევრი მინახავს. Цқлис цасვლის молодис исе висгерчинна, რომ самсахуში ფეხი მოგეკიდა, თორე ვინიცის? იქნება цқалი ან არ წავიდნენ, ან კიდევ ძალიან დაგვიანებით წავიდნენ. Санам პეტრე მიეშველა პავლეს თავი გაათვლესო, გამიგონია ცხონებული მამაშენისგან. კნიაზო, სწამე თორე, რა ძღავას არ გაძლევდე, იქნება იმ დღიდან აღარც გაძღებოდე. მე და ამისენა ვაშკაც კნიაზობას ვინ მოგცემდე? ეს გაუმარჯოს სტუმრებსა, რომლებიც არომა აგრეთვე და იზა სმენა იყოს და გაგონება. ხალხო, ეს ქვეყანა ასე ყოფილა მომართული: ერთი წავა და სხვა მოვა ტურფასა საბაღნაროსაო, ასე უთქვამს დიდებულ შოთა რუსთაველს 700 წლის წინა, და ისიც უთქვამს: წინანი უკანაო და უკანანი წინაო. დღეს მენაო და ხვალე კიდე შენაო. წინათ თავადაზნაურები გლეხებს უღელში აბამდნენ, ეხლა კი ბედი შეტრიალდა. მაშა, ახლა კნიაზებსა და აზნაურებს ჩვენ გავაჭერებთ, მაშა. ცხოვრება შეიცვალა. რით არა ჟობია წინანდელ თავადებს დღევანდელი ჩვენი მასპინძელი? განა ჯაყოს აზნაურობ არ შეშვენის, ჯაყოს ძალაც შესწევს და შნოც. როგორც აზნაურს არც უწინეთყობოდა აზნაურობა, და ახლა ხომ სულ დაიძირნენ და გადაგვარდნენ, ზოგი ჯანღონით, ჭკუით, გონებით, გავლენითა და ქონებით აზნაურიც არის და თავადიც. ასეთ აზნაურებს მე პატივს ავცემ. წინანდელი ჩვენი თავადები კი ჩვენი აზნაურები წყალწასაღებნი იყვნენ და აკი ჩაბარდნენ კიდევაც მიმავალ დროსა. ქვეყანა მიცის, რომ ჯაყო ჯივაშვილი ისე დასტრიალებს ჩვენს ღარიბ ღატა გლეხობასა, როგორც... როგორც? ო, როგორც? ვინ მოსთვლის, რამდენი მრუდე საქმე გაუსწორა ჯაყომ ჩვენ სოფელს და რამდენ გაჭირებულ ქრიობელს გაუმართა ხელი? ჩვენ იმედი გვაქვს, ამდენი სიკეთის დამთესი ჯაყო არც შემდეგში დაიხებს უკან და ისევ ძველებურად გაგვიწევს დახმარებას. მაშ გაუმარჯოს ჩვენი სოფლის აზნაურს ჯაყო ჯივაშვილს. მაშა, ჯაყოი დიდი მადლობელი ხარ. თუ სოფელზე გინდა, ჯაყოი გემსახურებოდე, გაგიწევდე საწყალ ხალხს ამსახურს. ამაშა, ნიძლავი თუ ხვალ ივანემ ჯაყოს ერთი ტომარა ფქვილი არ გამოართვას. შეგვინახე ჯაყო და დრო მოვა და გადაგიხდით. ძირს აზნაურები. ძირს აზნაურები არ გვინდა. აა, შენი ხათი შეინახე, ჩემი ხათი შეინახე. არ, არ სმენა იყოს. სმენა იყოს. გაჩუმდებოდე. მე. მე რომელი კნიაზი ხარ? ხომარ გაგიგდებოდე. ივანე ხუმრობდეს, თქვენ კი ვერ მიხვდებოდე. მაშა. სისხლისა გესინიან თეიმურაზ? სისხლისა? ქათამიც ვერ დახკლამდე, ქათამიცა. ბრინკა! ბრინკა მოდი ახლა. თეიმურაზ, შენ კნიაზი კი არ ახარ? ბრინკა ხარ, ბრინკა. აბა, სმენა იყოს? ჩვენი სტუმარი ნათლია თეიმურაზი ლაპარაკი გინდა.
დაიცავით ძმობა, მშვიდობა და მხანაგობა. დანარჩენი თვითონ დაλαგდება. ღმერთმა ყველას მოგცეთ შვიდობა და მოთმინება. Sangala da gogona. Sangala gogona. Sangala da gogona da. Sangala gogona. Sangala da gogona da. Sangala gogona. Gogni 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 gogona. Gogni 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 gogona. Sangala da gogona da. აი საქართველოს გული ივანე, გადახედე დღევანდელ ქართლს. უწინდელი ქართლის მეოთხედიც აღარ არის. ისტორიამ დაანგრია ძველი ქართლი. ხო, მეც მაგას ვამბობ. ვინ არ გადმოიერა იმის ზურგზე საწყალი, მთელი ქვეყნისათვის შარაგზად გადაიქცა. სანამ ქართლი ძლიერი იყო, საქართველო ძლიერი იყო. ქართლი დაეცა და საქართველოც დასუსტდა. ქართლი იყო საქართველოს გული. დღეს კი დაბერებულ და დაყრუებულ ნაკაცარს მომაგონებს. წელში გაწყდა ქართლი. მუშაშინდი თეიმურ, მე აქავ ცხოვრობ და აქაურობას შენზე უკეთხედა. ქართლიც იზრდება და მაგრდება. აბა მოიგონე, უწინ რა იყო და ეხლა რა არის. ქართლი მხოლოდ ეხლა ამოდის მიწიდან, მრავლდება, ბაღებს აშენებს, თვალებს იფშვნეტს და სკოლებს ამრავლებს. გახსოვს, მე და შენ რომ გვინდოდა ამ 11 წლის წინათ ნაშინდარში სკოლის დაარსება, შენ რომ აქაურობას თავი გააშორე და მეკინაღამ ჩამაქვავეს სკოლის გახსნაზე ხელი აიღეთო. რაც მაშინ ვერ მოხერხდა, წრეულს შესრულდება. ნაშინდარს შემოდგომიდან სკოლა ექნება. არ გინდა მასწავლებლად შეხვიდე იმ სკოლაში? 20 წელიწად იმისათვის კი არ ვიმუშავე, ივანე, რომ ბოლოს სოფლის მასწავლებლობით დავასრულო ჩემი ცხოვრება და მოღვაწეობა. მაშ ჯაყოს ხიზნობა გირჩევნია? დასავლეთისაკენ გაიხედე, ივანე. გაიხედე, ცარა მშვენიერებით არის შემოსილი. Thank you.
გაჩნდებოდი თორემა. გუსათვის ცხადი გახდა რუბიკი. ჩაუს ხასად გადაიქცა. ასე თუთუცურა ასე მოულოდნელად მურასის გვერდით. ღმერთო, ღმერთო მახლო, შემხარ მოწამე, რომ მარკოს აზროდაც არ ქონია ქმნის ღალატი, რომ რაც მოხდა ეს თავისთავად მოხდა, რომ მარკო უბრალოა ფიცის გადეხვაში. რა უნდა ექნა კლავებში ჩავარდნილ უმწეო დედაკაც? რა მეორე დღეს ეაბნა თეიმურაზისათვის? ამას ხომ საშინელი დრამა მოყვებოდა? თავის მოჭრა მარგოსათვის და სირცხვილი თეიმურაზისათვის? ახლია, ახლია თეიმურაზი. რადმიანდო თავის ცოლი ნადირს? შეგონა საქმე სასხვისოდ რომ გაიხადა. თავი აიღო და სამადლოდ შეეკედლა ჯაყოს თავის ნამოჯამაგირას, რომელმაც მისი სახკარი ბაღვეღან საკუთარი მკლავით ოიმბაზობით შეიძინა. მარგო თავს ვერ დაანებებს აწყალ თეიმურას. შედარება დელური ჯაყუთა განათლებული თეიმურაზი. ტყის დათვი და საზოგადო მოღვაწე. აჩახი, აჩახი. რა შედარება, სადაური არჩევანია. მაშაშა, აგარ ეფეცის? ჯაყუმა, ერა გერაკე, გოგო მეჩა, აი ესე, ვაშა აი ესე. აბა, აბა ტაქცი ჯაყო, ტაქციებიდი. მიომი, ვაი, ვაი, ყველანი ჯაყოი შვილები ხართ, ყველანი, ვაშა. აბა ტაქცი ჯაყოებიდი, ტაქციებიდი. აი ტაქცა, ღმერთმანი, ჯაყოი კიდე ჯაყოლება ცხრავიდი, ვაშა. აბა, მათ, მათ, აგრევიცი, ჯაყო, აბა. გეთკინა ახლა, გაიჭიქიდი, გაიჭი, გეთკინა. გეჩელა? გიბა. დურა. თაყრაშუ, აბა. აბა ჩქარა. წელი ნუ გიწყდებოდეს. აბა გასი. ჩაქარ,
ძაღლი კოჭლობით არ მოკვდები. აგრე რათას პანჭავ შენ ცოლს? ძალიან ბევრი სამუშაო აქვს. დედაკაცი მუშაობისთვის ხარ გაჩენილი მას? ყველანი მუშაობისთვის ვარ გაჩენილი, მაგრამ დედაკაც უფრო იოლი სამუშაო ერგო, რადგან მამაკაცი უფრო სუსტია. დედაკაცი ხარ სუსტი? შარაგესმის ბრინკა! ქალაქელებმა გააფუჭეთ დედაკაცი, თორე ჩვენ ისევ ჩვენი ძველი ადათი შეგინახეთ, მაჭა ბაგასი! ცოდოანინო ჯაყო, ცოდო! ჯაყო ცოდო არ ვიცის! ახალი კანონის მიხედვით ჯაყო, მამაკაცი და დედაკაცი თანასწორნი არიან! ვიცის ჯაყომა, ვიცის! ჯაყო, შენ ხომ ქრისტიანი ხარ? მაშ, ქრისტიანი ხარ ჯაყოი! მაშყური დამიგდე, სახარებაში სერია... ვიცის ჯაყომა, ვიცის! ჯაყოი სამჯერ დაიწერე ჯვარი და უდელმა სამჯერ გითხრა ეკლესიაში, რომ ქმარმა ცოლი უნდა შეინახო და აი ასე უნდა დაგაშინო. აი მას ნინა ქალბატონ სპორტსა ბოჭკები გაგხადე? ბაჩქარა! რკინის დროებაში ცხოვრობ ჩემო ივანე რკინის. ამიტომ ყველაზე უფრო ძნელი საშოვნელი ეხლა გული ყოფილა. სიყვარული მოკვდა ჩემო ივანე, მოკვდა. რათ მოკვდა თეიმურ? მართალი ანაფორა გავიხადე, მაგრამ ქრისტეს მოძღვრება ახლაც ძვალბილში მაქვს გამჭდარი. საცა სიყვარული არ არის, იქ არც მეგობრობა, არც ოჯახი, არც საზოგადოება და არც სახელმწიფო. მართალია, მაგრამ სიყვარულის ნაცვლად ეხლა ამ ქვეყნად და ხალხის გულში ცხვარამ დაგუბებულა ივანე. ცეცხლი და წყალი ერთმანეთში არეულან და მშვიდობიანად შეწყობილან. ვისაც უყვარს, იმას ძულს კიდეც ჩემო თეიმურ. არ მესმის, როგორ უნდა აშენდეს სიყვარულის სიძულვილზე. მე კი ასე მესმის. სიყვარული უეჭველად შობს შურს, იჭვს და სიძულვილს. ვისაც უყვარს მოძმე თვისი, მას უძირო სიძულვილით უნდა ზრდეს მტერი თავისი მოძმესი. ესე იგი სიყვარული და სიძულვილი ერთმანეთის მშობლები ყოფილან, არა? არა, სიყვარულია სიძულვილის მშობელი, ხოლო სიძულვილი სიყვარულს ვერ შობავს. ქრისტიანული სიყვარული ეს ლანდია, მოჩვენება. იგი განყენებული რელიგია გახლავთ და მიწის ხალხს არ უდგება. ქართველ ხალხზე რა სიტყვი ივანა? ქრისტიანია იგი თავის სული და ხასიათით? არა, სადაც სარწმუნოება არ არის, იქ არც სიყვარულია. მაგას ნუიტყვი. დღევანდელი ქვეყანა ჩემთვისაც უცნაურია და გაუგებარი. მაგრამ ბოლოს და ბოლოს ისიც სიყვარულზე შენდება. შენი კნეინა ძალიან ფინთად გაცვია. ჯაყოი ფული გასესხებდე. ჩაცმევდე მარგოსა, თორე შენი სირცხვილი ხარ?
მადლობელი ჯაყო, დიდი მადლობელი. ერთ საათად გადაგიხდი ამ სიკეთეს, არ დავივიწყებ. ალბათ ბედიოდეს მე ჩემსკენაც მოიხედავს და მაშინ ალბათ ნათლე ამარგო სტანციაში მიგიყვან და იქ დაგიცდიკნე ინასა. ერთი დღე უნდა ქალაქში, მეტი ხომ არა? მარგო და ჯაყო ხუთი დღის შემდეგ დაბრუნდნენ. ერთი ეს ვითხარი, რატომ არაფერს არ აკეთებ? არ ვაკეთებ? ჰო, რამდე გავაკეთე ივანე? ჩემ საქმეს არ მაძლევენ და მე სხვის საქმეს ხელს ვერ მოკიდებ. მე სხვის კამზე ვერ დავჯდე. იწამე ახალი ქვეყანა და ესე იგი ქედი მოვიდრიკო? ეს ქედის მოდრეკ არ არის. მხოლოდ გაჩუმდი და სად არ გეკითხები ან იქნუ ჩაერე. ეს ხომ სულიერი სიკვდილია ივანე. თუ მეტი გზა არ არის, მოკვდი. მე ჩემი ხელით თავს არ მოიკლავ. ეხლა? ეხლა რა კვდები განა? ხორცით ვკვდები ივან, ხორცით. სულ ისევ ჩემია. შენია? ჩემია მეთქი. გითხარი ამას წინათ, ნაშინდარში სკოლას ხსნით. ქუჩის დამგელას წავალ და მასწავლებლობას ვერ ვიკისრებ. რატომ, რა მიზეზით? მე ბავშვს ისეთ რამეს ვერ ვასწავლი, რაც მე თვითონ არ მწამს. თეიმურაზ, თეიმურაზ, ახალი კანონი გამოსულა მიწების გაყოფაზე. შენი ჭირიმე გაგოგებინე. ახალი კანონების ამი არაფერი ვიცი და არც მინდა ვიცოდე. რატომ? იმიტომ რომ კანონი ქაღალდზე იწერება, ცხოვრება კი თავისი გზით მიდის და წავა. თეიმურაზ, შენი ჭირიმე, ეს მაინც გვასწავლე როგორ უნდა გავასუქოთ მიწა. ჰა? აი მაგას კი სიამოვნებით გასწავლეთ. ერთი წუთით მომითვლე. აბსუს თეიმურას ხევისთაო, ჯაყოს სამადლოდ გაიხადე თავი. აი დედასა ეგეც კაცი იყო და ცხოვრობდა. ცხოვრება მოზნიკა. საპირველია, საოცარია ჩემი ნივთები. საოცარია, სად იყო ეს ყველაფერი აქამდე? მარგო, ჯაყო ამბობდა ზოგი ქურდება მოიპარეს და ზოგი ხელისუფლებამ წაიღო. კარგი, თემურ, უხერხულია. ამას დაბოლოს სტუმრები ვართ. უფასოდ გვაჭმევენ, უფასოდ გვასმევენ. ესეც საკმარისია. ეს ნოხიც, მარგო, მარგოში ти та ти ай та ти ту та სასუქის ამ თეორიას ლიბიხის კანონი ქვია. უმთავრესად მცენარეს ესაჭიროება აზოტი, ფოსფორის სიმჟავე, კალიუმი და კირი. ჩვენა მაგისი არაფერი გაგვეგება და გვასწავლე როგორ უნდა გავასუქოთ, ან რა დავაყარ. დააყარეთ გუანა. ჩვენ ვარ გვაქე გუანა თუ რაღა ჯანდაბა? ნეხვი, ნეხვი. ნეხვი? ნეხვი გაზო. ნეხვი გაგვაქვს ვინდორზე, მაგრამ ამბობენ სხვანაირად უნდა შევინახოთო, თორე ჩვენებური ნეხვი ჰაერზე როყრია, იფიტებო ხო და აი გითხარი როგორ უნდა შევინახოთ? გასწავლე.
ეგი მე არ ვიცი. ეი, ჩვენი საშველი აღარ ყოფილი და. ეი, თედო, წამო, წამო. ჯერდედან გადამეხრევი მე შევილ სადაც ოლსავ არუანანუ ბრინდა იშოვნე სამსახური მართლა სამსახური სულ დამავიწყდა აი ტი თუ ა აი თუ თა თათი აი თათი თათი აი თათი სამ პარტავან საგეხარო ორალალია ლალო დავარის ლალო ტაში ტაში ორალალია ლალო ორალალო და აქედან გორი შორია და ორალალია ლალო აქედან გორი შორია თოლმაძალი დიბრონია და ორალალია ისეთი კაცი გახდი ჯაღოე როგორ გიხდება ჯახოსა ყველაფერი? ახლა ჯახოს მარტო ხების თავის გვარი და შენისთანა ლამაზი კნეინა გაკლია მაშმაშა Thank you.